გამარჯობათ ბავშვებო. ლუკა, დავიწყოთ აბა. ორჯერ 3? ხოჩა. ორჯერ 8? ხოჩა. 16. ორჯერ 9? ხოჩა, 18. ორჯერ 7? თოთხმეტი, ხო? ორჯერ 6? თორმეტი, ყოჩა, ორჯერ 4? 8, ორჯერ 5? 10, ყოჩა, ორჯერ 2? 4, ყოჩა, ორჯერ 10? 20. აბა, თავიდან დავწეროთ. ორჯერ 3? ლუკა? 6, ორჯერ 8? 16, ორჯერ 9? 18, ორჯერ 7? 14, ორჯერ 6? 12, ორჯერ 4? 8, ყოჩა, ორჯერ 5? 10, ორჯერ 2? 4, ორჯერ 10? 20. ანდრია, რომელიც არასწორად თქვა აქედან. დაუშვათ, ორჯერ 9. თუ შეცდომით თქვა, ის რომელიც შეენიშნა. რომელსაც არასწორად იტყვის, მე რომ კითხვას დავსვამ. მაგალითად, ორჯერ 9, 18-ის ნაცვლად სხვა თქვა, ხო? 20. ან წამოიძახა. წამოძახილის გარეშე. მყარად თქვას, ათქვევინე მყარად. შეცდომით რომელსაც იტყვის, ორჯერ 9, 18, 10ჯერ დააწერინე. დავსაჯოთ, ლუკა, ანდრია. გასაგებია? კაი. აბა, მე არ დავწერ აქ პასუხებს. 3ჯერ 5. ახლა ანდრია გააკონტროლებს ლუკას. 3ჯერ 5? ხო, ვაცალ 15. 3ჯერ 8? 24. თუ არასწორად იტყვის, რომელსაც არასწორად იტყვის, ის დავსაჯოთ ლუკა და ერთი და იგივე 10ჯერ დაწეროს. 3ჯერ 9. ყოჩა ლუკა. 3ჯერ 2? 6. 3ჯერ 7? დავაცადოთ აბა რას იტყვის. ყოჩა 21-ია, ხო? 3ჯერ 4? 12-იო. 3ჯერ 6? ლუკა? 18-იო. 3ჯერ 10? ყოჩა 30-იო. 3ჯერ 3? 9-ო სწრაფად თქვა. 3ჯერ 10? ესეც იცის ლუკამ. ახლა დავწეროთ 3ჯერ 5. 15, 3ჯერ 8. 24, 3ჯერ 9. 27, 3ჯერ 2. 6, 3ჯერ 7. 21, 3ჯერ 4. 12, 3ჯერ 6. 18, 3ჯერ 10. ჩემთან ერთად ლუკა. 30, 3ჯერ 3. ყოჩა, 3ჯერ 10. ორჯერ დამიწერია. 3ჯერ 1 იყოს აქ. 3. რომელიც ანდრია არასწორად თქვა, ის აქაც 10ჯერ დააწერინე ის ერთი და იგივე. დავუშვათ 3ჯერ 9, 27-ის ნაცვლად 30 თქვა, ან 20 და ხო იცი ლუკას როგორ უყვარს ლაპარაკი. 27, 26, 28. მოკლედ ასეთი რომელიღაცა თუ გამოერია, ის 10ჯერ დააწერინე. კაი. აბა, ჩემთან ერთად ლუკა 20ჯერ 7, სწრაფად. ყოჩა 28-ო. 4ჯერ 5. ყოჩა 20-იო. 4ჯერ 9. 36-იო. 4ჯერ 2. 8 იცის. 4ჯერ 10? ესეც იცის 40-ია. 4ჯერ 8. 32. 4ჯერ 6.
ყოჩაღ ლუკა 24 4-ჯერ 4 16 4-ჯერ 3 12 4-ჯერ 10 40 აბა მივაწეროთ კიდევ ერთხელ ზევიდან ჩამოვიდეთ 4-ჯერ 7 ჩემთან ერთად ლუკა 20-ჯერ 5 20 4-ჯერ 9 36 4-ჯერ 2 8 4-ჯერ 10 40 4-ჯერ 8 32 4-ჯერ 6 24 4-ჯერ 4 16 4-ჯერ 3 4-ჯერ 10 მეორეჯერ წერია აქ 4-ჯერად 4-ჯერ 1 უნდა დამეწერა ახაც 4-ჯერ 1 არის 4 რომელიც ანდრია რომელიც ლუკამ არასწორად თქვა აქედან 10-ჯერ დაწეროს ერთი და იგივე დავსაჯოთ კარგი აი შემდეგ გადავიდეთ აქეთ აბა ლუკა ჩემთან ერთად 5-ჯერ 3 ყოჩა 15-ია ლუკამ 5-ჯერ 9 45-იო 5-ჯერ 6 30-იო 5-ჯერ 2 ლუკა თქვი აბა 10 ყოჩა 5-ჯერ 4 20-იო 5-ჯერ 7 35 რომელსაც არასწორად ანდრია იტყვის ის ჩაინიშნე და დავსაჯოთ ლუკა 5-ჯერ 5 10-ჯერ დაწეროს 5-ჯერ 5 ლუკა 25 5-ჯერ 10 50-იო ყოჩა 5-ჯერ 8 დაფიქრდი შესტომით არ თქვა აბა 40 დიახ 5-ჯერ 1 5 ახლა ჩამოვწეროთ 5-ჯერ 3 15 5-ჯერ 9 45 აბა ჩემთან ერთად ლუკა არ გაჩერდე ისე 5-ჯერ 6 ყოჩა 30 5-ჯერ 2 10 5-ჯერ 4 20 5-ჯერ 7 35 5-ჯერ 5 25 5-ჯერ 10 50 5-ჯერ 8 40 ყოჩა 5-ჯერ 1 5 ანდრია კიდევ თუ აქ არასწორად რომელიღაცა თქვა დაუშვათ 5-ჯერ 9 42 40 რაღაცა სიტყვის ხომ უყვარს იმას დაუფიქრებლად ლაპარაკი და ეცადოს რომ დაუფიქრებლად არ თქვას დაფიქრდეს და ისე თქვას 5-ჯერ 9 45-ია და თუ თქვა შესტომით მაშინ ის 10-ჯერ დააწერინე 6-ჯერ 2 ლუკა აბა ყოჩა 12-იო 6-ჯერ 8 48 მართალია 6-ჯერ 7 42 6-ჯერ 4 აბა ჩემთან ერთად ყოჩა 24 6-ჯერ 3 18 6-ჯერ 6 36 6-ჯერ 9 54 6-ჯერ 5 30 ყოჩა აბა ცოცხლად 6-ჯერ 10 ლუკა 60 ანდრია შენ აკონტროლე 6-ჯერ 1 6 აბა განმეორებით 6-ჯერ 2 ლუკა ყოჩა 12 6-ჯერ 8 48 6-ჯერ 7 42 6-ჯერ 4 24 6-ჯერ 3 18 6-ჯერ 6 დიდხანს ვფიქრობ ლუკა 36 ყოჩა 6-ჯერ 9 ხო ყოჩა 54 6-ჯერ 5 ცოცხლად აბა ყოჩა ლუკა 30 ხო 6-ჯერ 10 ამდენი 60 მართალია 6-ჯერ 1 ეს იცის კარგად ბიჭმა შემდეგ გადავიდეთ თუ რომელიღაცა ანდრია კიდევ არასწორად თქვა ლუკა დავსაჯოთ 10 ცალი დავაწერინოთ კარგი
კარგი. აბა ლუკა, ჩემთან ერთად. სწრაფად. 7-4. 28 სწორია. 7-8. ფიქრისგან დიდხანს ფიქრობ. 7-8. 56. ყოჩა. 7-5. 35. ყოჩა. 7-6. 7-6. აბა კიდევ უფრო სწორად 42. ყოჩა. 7-2. ხო, ეს ლუკამ კარგად იცის 14. 7-9. აბა არ დაუშვა შეცდომა ლუკა. ყოჩა ლუკი. 7-9 რამდენია? 63. მალადეც. 7-10. ეს სულ ზეპირად იცის ლუკამ. 7-10. ყოჩა 70. 7-3. 21. ყოჩა. აბა 7-7 არ დაუშვა შეცდომა ლუკა. სწრაფად. აბა ჩემზე უფრო სწრაფად 59. ყოჩა. 7-1. ეს იცის ლუკამ 7-ია. დავწეროთ ახლა. 7-4 ლუკა. 28. 7-8. ჩემზე სწრაფად, აბა თუ გამასწრებ. 56. 7-5. ყოჩა. 7-6. 7-6. 42-ია დამასწრო. 7-2. 14. 7-9. 7-9. 63. 7-10. 70. 7-3. ყოჩა, და მე მასწრებს, ხედავ შე რა კარგი ბიჭია. 7-7. ყოჩა 59. ხედავ ლუკა. ყოჩა, ბიჭო. 7-1. ეს კარგად იცის. 7-1 7-ია. აი, შემდეგ წავიდა წინ. აბა დაიწყე ლუკა. ხო, ანდრია, თუ იქ არასწორად რომელიღაცა ხო იცის მიაძახებს ხოლმე. 7-5. 36. 40. 45. 99. ხო იცის? რომელიც შეცდომით თქვა, დავსაჯოთ ლუკა და 10 ჯერ დააწერინე. შენ იღებ პასუხისმგებლობას ლუკას შეცდომებზე. აბა დავიწყოთ. აბა 8 ჯერ 3. 24. ყოჩა. 8 ჯერ არ დაუშვა შეცდომა ლუკა. ყოჩა 64. 8 ჯერ 5. აბა ჩემზე უფრო სწრაფად. 40. ყოჩა 8 ჯერ 6. სწრაფად. 8 ჯერ 6, კაცო. 48. 8 ჯერ 9. არ დაუშვა შეცდომა. 8 ჯერ 9. 8 ჯერ 9. 8 ჯერ 9. ყოჩაკს მაინც სწორად თქვა 72-ია. ყოჩაკ 8 ჯერ 4. არ დაუშვა შეცდომა. 8 ჯერ 4. 32-ია. 8 ჯერ 2. 16 ეს იცის. 8 ჯერ 7 არ დაუშვა შეცდომა. 8 ჯერ 7. ყოჩაკ ლუკა მე დამასრო ხედავ. 8 ჯერ 10. 80 სწორია. აქ 8 ჯერ 1. 8. ახლა დავწეროთ პასუხები. ანდრია, შენ გააკონტროლე. სადაც შეცდომას დაუშვებ, გინდა წაიბორძიკოს, მაინც თუ დარწმუნებული არ არის და ეჭვი შეეპარა თავის ნათქვამში, ადექი და 10 ჯერ დააწერინე ერთი და იგივე. აბა ლუკა, ჩემზე წინ შენ თუ იტყვი 8 ჯერ 3. ყოჩა 24. 8 ჯერ 8. 64. 8 ჯერ 5. 40. 8 ჯერ 6. ამდენი? მალადეც 48. არ ველოდი. 8 ჯერ 9. ამდენი? 72-ია. დამასრო ბიჭო, ჩემზე უკეთესად იცის. 8 ჯერ 4. 32. 8 ჯერ 2. 16-ია. 8 ჯერ 7 არ დაუშვა შეცდომა ლუკა. 10 ჯერ არ გექნეს ახლა ანდრია დაგში სიცოდე შენი ძმა. ისა ხო, 8 ჯერ 7. ყოჩა 56-ია. ერთი წუთით.
8 ჯერ 7 56-ია. 7 ჯერ ვარ რამდენია? 8 ჯერ 7 56 ვარ, თუ არის 7 ჯერ 8 56-ია. კაი. 8 ჯერ 10. ეს იცის 80-ია. 8 ჯერ 1? 8. კიდევ ერთხელ გაამეორებინე ამაზე დააფარე რამე. და ანდრეა, აი შენიცი, აი შენ დაგიჯერებს მაგი. შენი ერიდება მაგას. 8 ჯერ 3 და ამას დააფარე რამე, აი ასე. აი ყურე. დააფარე რამე. რამე ნაჭერივით. და ათქმევინე. თუ არ მოგეწონა, შენ ხარ მაგის მასწავლებელი. შენ კარგი მასწავლებელი ხარ, კარგი ახსნა გაქვს, ჩემო ანდრი. 8 ჯერ 3 თქო უთხარი. 24, 8 ჯერ 8. 64, 8 ჯერ 5. 40, 8 ჯერ 6. 48, 8 ჯერ 9. 72, 8 ჯერ 4. 32, ყოჩაღ, 8 ჯერ 2. 16, 8 ჯერ 7. 56, 8 ჯერ 8. 10, 8 ჯერ 1. 8. აი ასე დააფარე რამე ესა. ანდრია, აი უყურე, ახლა წავშლი ამას, აგერა პასუხები. ახლა შემდეგი ამოხსენით განტოლება. x-ი გავყოთ პირველი, x-ი გავყოთ 3-ზე უდრის 8-ს. დავჭედოთ კანონი. აქ პირველ და მეორე წინადადება შორის წერია გაყოფის ნიშანი. ისეთი ორი რიცხვის გაყოფა დავწეროთ, რომელიც ჩვენ არასდროს არ შეგვეშლება. 6-ი გავყოთ 2-ზე უდრის 3-ს. უცნობი წერია პირველ ადგილას. ეს როგორ მიიღება 6-ი? ეს უნდა გავმრავლოთ ამაზე. აქაც იგივეა. x-ი უდრის 3 გამრავლებული 8-ზე. რას უდრის აქედან x-ი? ლუკა, 3 ჯერ 8? ყოჩა, 24-იო. შემდეგი x-ი გავყოთ 5-ზე უდრის 7-ს. ამოხსნათ განტოლება. დავჭედოთ ახლა კანონი, რადგან აქ პირველ და მეორე წინადადება შორის გაყოფის ნიშანი წერია, ისეთი ორი რიცხვის გაყოფა დავწეროთ, რომელიც ჩვენ არასდროს არ შეგვეშლება. 8 გავყოთ 4-ზე არის 2. აქ უცნობი წერია პირველ ადგილას. 8 როგორ მიიღება? ლუკა, ამ 2-დან ეს უნდა გამრავლოთ ამაზე, 4 უნდა გამრავლო 2-ზე. აქაც იგივეა. 5 გამრავლებული 7-ზე. აქედან x-ი უდრის 5 ჯერ 7. 35. ყოჩა. ლუკა, x-ი გავყოთ 9-ზე უდრის 2-ს. აქ პირველ და მეორე წინადადება, ესაა პირველი წინადადება, ესაა მეორე წინადადება. პირველ და მეორე წინადადება შორის წერია გაყოფის ნიშანი. ისეთი ორი რიცხვის გაყოფა დავწეროთ, რომელიც ჩვენ არასდროს არ შეგვეშლება. 8 გავყოთ 4-ზე უდრის 2-ს. უცნობი პირველ ადგილას წერია. ესე იგი ეს რგოლში უნდა ჩავსვათ. ეს 8 როგორ მიიღება? დანარჩენი 2 რიცხვიდან 4 უნდა გამრავლო 2-ზე. აქაც იგივეა. x-ი უდრის 9 გამრავლებული 2-ზე და x-ი უდრის 9 ჯერ 2 არის 18. მეოთხე. x-ი გავყოთ 7-ზე უდრის 5-ს. ამოხსნათ ეს განტოლება. დავჭედოთ კანონი. 8 გავყოთ 4-ზე არის 2. პირველ ადგილას წერია უცნობი, ეს რგოლში ჩავსვათ. 8 როგორ მიიღება დანარჩენი 2-დან? 4 უნდა გამრავლო 2-ზე. აქაც იგივეა, 7 უნდა გამრავლო 5-ზე. აბა მითხარი 7 ჯერ 5 რამდენია ლუკა? აბა ჩემზე უფრო სწრაფად თუ იტყვი? ყოჩა, 35-ია. შემდეგი. მეხუთე. x-ი გავყოთ 9-ზე უდრის 3-ს. აბა პირველ და მეორე წინადადება შორის რა ნიშანი წერია აქ? გაყოფის ნიშანი. მაშინ ჩვენ აქაც უნდა დავწეროთ ისეთი ორი რიცხვის გაყოფა, რომელიც ჩვენ არასდროს არ შეგვეშლება. 6-ი გავყოთ 3-ზე რამდენია? 2. აქ უცნობი მე რამდენი ადგილას წერია? პირველ ადგილას. ესეც 6-იანი რგოლში რო ჩავსვათ, ის 6-იანი დანარჩენი 2-დან როგორ მიიღება ლუკა?
x-ი მიიღება, ესე იგი 6 მიიღება თუ 3-ს გავამრავლოთ 2-ზე, აქაც იგივეა. 9 უნდა გავამრავლოთ 3-ზე. აბა დამასწარი და ჩემზე უფრო სწრაფად თქვი. 9 ჯერ 3. 9 ჯერ 3. ყოჩა 27. შემდეგი. x-ი გავყოთ 8-ზე უდრის 4-ს. რას უდრის აქედან x-ი? არ ვიცი. დავჭედოთ კანონი. როგორ? ისეთი ორი რიცხვის გაყოფა უნდა დავწეროთ, რომელიც ჩვენ არ შეგვეშლება. 8 გავყოთ 2-ზე რამდენია? 4, ყოჩა. მერე უცნობი მე რამდენი ადგილას წერია? პირველ ადგილას ეს რგოლში ჩავსვათ. ეს 8-იანი დანარჩენი 2-დან როგორ მიიღება? 2 უნდა გამრავლო 4-ზე, აქაც იგივეა. 8 უნდა გამრავლო 4-ზე. რამდენი ახლა 8 ჯერ 4 გამრავლების დაბულა? რამდენი ვარჯიში სამსაღამოს? 8 ჯერ 4, აბა ჩემზე სწრაფად. ვინ უფრო სწრაფად? 32. ყოჩა. შემდეგ. x-ი გავყოთ 6-ზე უდრის 7-ს. რას უდრის აქედან x-ი? დავჭედოთ კანონი. 8 გავყოთ 4-ზე უდრის 2-ს. უცნობი მე რამდენი ადგილას წერია? პირველ ადგილას. ეს 8 როგორ მიიღება დანარჩენი 2-დან? 4 უნდა გამრავლო 2-ზე, აქაც იგივეა. 6 უნდა გამრავლო 7-ზე. აბა ჩემზე უფრო სწრაფად თუ იტყვი. 6 ჯერ 7. 6 ჯერ 7. მოლოდეს, 42 ყოფილა. შემდეგ. x-ი გავყოთ 5-ზე უდრის 8-ს. რას უდრის აქედან x-ი? აქაც დავჭერდოთ კანონი. 6-ი გავყოთ 2-ზე რამდენია? 3. უცნობი მე რამდენი ადგილას წერია? 6 როგორ მიიღება? 2 უნდა გამრავლოთ 3-ზე, აქაც იგივეა. 5 გამრავლებული 8-ზე. რას უდრის აქედან x-ი? 5 ჯერ, აბა ჩემზე სწრაფად თუ იტყვი. აბა გამისარი, აბა. ლუკა. მალადეც 40, აი, შესწავლას არ უშვებს ბიჭია. შემდეგი, მე-7. x-ი გავყოთ 6-ზე უდრის 6. რას უდრის აქედან 6-ი? დავჭედოთ კანონი. როგორ? 8 გავყოთ 4-ზე რამდენია? 2, ყოჩა. მერე უცნობი მე რამდენი ადგილას წერია? პირველ ადგილზე რომ წერია ის, რაში უნდა ჩავსვათ, ლუკა? რგოლში. ეს 8 როგორ მიიღება? 4 გამრავლებული 2-ზე. ჩემთან ერთად დილაპარაკე. ოღონდ სხარტად, ოღონდ ცეცხლიდან და ის შენებურად, აუ, მაგარია. ესე იგი, აქ 8 მიიღება 4 გამრავლებული 2-ზე. აქაც იგივე არისო, ლუკა. 6 გამრავლებული 6-ზე. აბა ჩემზე სწრაფად თუ იტყვი. ლუკა, აბა ჩემზე სწრაფად. 6 ჯერ 6. არ დაუშვა ბიჭო შესწავლა. ყოჩა, 30 არ დაუშვა შესწავლა, აი ყოჩა, აი სწავლობს გამრავლების ტაბულას ცოტ-ცოტად, ხო? так, შემდეგი 8. x-ი გავყოთ 4-ზე უდრის 9-ს. რას უდრის აქედან x-ი? დავჭედოთ კანონი. 8 გავყოთ 4-ზე უდრის 8-ს. 2-ს. უცნობი პირველ ადგილას წერია. 8 როგორ მიიღება დანარჩენი 2-დან? 4 ჯერ 2. აქაც იგივეა. 4 ჯერ 9. აბა ჩემზე უფრო სწრაფად თუ იტყვი. 4 ჯერ 9 რამდენია? 36. მალადეც. აი, არ ველოდი. x-ი გავყოთ 5-ზე უდრის 9-ს იყოს. x დავჭედოთ კანონი. 6-ი გავყოთ 2-ზე. რამდენია? 3. უცნობი მე რამდენი ადგილას წერია? 6 როგორ მიიღება? 2 ჯერ 3, აქაც იგივეა. აბა ჩემზე უფრო სწრაფად თუ იტყვი, ლუკა, 5 ჯერ 9? 45. ანდრია, შენ აკონტროლებ სიტუაციას. შენც გულში ლუკა რომ იტყვის, შენ დაუდასტურე მართალია. თუ მართალი თქვა, მაშინ შეაქე, ლუკა, ეს ანდრია, ლუკა შეაქე და უთხარი. ყოჩა. გაიგე? თუ არასწორად თქვა, გამრავლების ტაბულა. დასაჯე და 10 ჯერ დააწერინე ერთი და იგივე. როდესაც ლუკას შეაქებ იმას, სიამოვნებს ის შექება და ყოჩა მიაძახე. გამიგე? აბა x-ი გავყოთ 7-ზე. 4.
ამოხსნათ ახლა ეს განტოლება. როგორ ამოხსნათ? დავჭედოთ მართალია ილაპარაკოს ლუკამ, სულ უნდა ილაპარაკოს ლუკამ, არ უნდა გაჩერდეს. როგორ? 6 გავყოთ 3-ზე? ყოჩაღ, 6 გავყოთ 3-ზე 2 არისო. უცნობი მე რამდენი ადგილას წერია ლუკა? პირველ ადგილას ეს ჩავსვათ რაში? გოლში. ეს 6 დანარჩენი 2-დან როგორ მიიღება? ყოჩაღ 3-ჯერ 2, აქაც იგივე კანონია, ხო? აი, კარგად ლაპარაკობს. აბა, ჩემზე უფრო სწრაფად თუ იტყვის 7-ჯერ? 7-ჯერ 4 რამდენია ლუკა? მალადე, ყოჩა, ლუკა 28 არისო, ხედავ შენ? აი, შენს შეაქე ისალა, ანდრია. შეაქე. ყოჩა თუ უთხარი, გაუხარდება, მე უფრო მეც გააკეთებ ჩვენი ლუკა, ყოჩაღი ბიჭია. всё, ავით ამ სახახლა უკვე გვიანიცა. აი, პირველის 15 წუთი ყოფილა და მეც მეძინება და თქვენს აბა იმუშავებთ ჩემო მადლობთ ყურადღებისთვის ბავშვებო. აბა